თავი მეშვიდე. ხელყვეს ისრაელიანებმა დარისხებული. აიღო ყაქანმა ძემ ქარმისა, ძისა ზაბდისა, ძისა ზარახისა. იუდაელმა დარისხებულიდან წილი და აღიგზნო უფლის რისხვა ისრაელიანებზე. გაგზავნა იესომ კაცები იერიხონიდან ჰაღაიში. ბეთავენთან რომ არის, ბეთელის აღმოსავლეთით და დააბარა. ადით და დაზვერეთ ქვეყანა. ავიდნენ კაცები და დაზვერეს ჰაღაი. ჩამობრუნდნენ იესოსთან და მოახსენეს. ნუ აბა მთელი ხალხი. 2000-მდე ან 3000-მდე კაცი ავიდეს და ძლებენ ჰაღაის. ნუ გასარჯა მთელს ერთ, რადგან ცოტანი არიან ისინი. წავიდა ხალხიდან 3000-მდე კაცი, მაგრამ უკუექცნენ ჰაღაის ხალხს. დახოცეს მათგან ჰაღაიელებმა 36-მდე კაცი და დაედევნენ კარიბჭიდან შებარიმამდე და გაწყვიტეს ისინი ფერდობზე. შედრკა მათი გული, წყალივით გახდა. შემოიხია იესომ სამოსელი. პირქვე დაემხო მიწაზე უფლის კიდობნის წინ და ასე იყვნენ საღამომდე ის და ისრაელის უხუცესობა. თავზე მტვერი დაიყარეს. თქვა იესომ: ეჰა უფალო ღმერთო, რისთვის გამოკავდა ეს ხალხი იორდანეზე, თუ ამურეველთა ხელში ჩააგდებდი და დაღუპავდი? ნეტავ იორდანეს გაღმა დავრჩენილიყავით. ოჰ უფალო, რაღამე თქმის, როცა ისრაელმა ზურგი შეაქცია მტერს. გაიგებენ ამას ქანაანელები და ამ ქვეყნის ყველა მცხოვრები გარს მოგვადგებიან და გააქრობენ ქვეყანაზე ჩვენს ახსენებელს. რას უზა მაშინ შენს დიად სახელს? უთხრა უფალმა იესოს. ადექი, რატომ ხარ პირქვე დამხობილი? შესწოდა ისრაელმა და დაარღვია კიდეც ჩემთან დადებული აღთქმა. აიღეს კიდეც დარისხებული. მოიპარეს, გადამალეს და თავის საქონელთან დადეს. ვერ გაუმკლავდებიან მტრებს ისრაელიანები და ზურგში აქცევენ მათ, რადგან დარისხებულნი არიან. აღარ ვიქნები თქვენთან, თუ არ მოსპობთ თქვენ შორის დარისხებულს. ადექი, განწმიდე ხალხი და უთხარი. განიწმიდეთ ხვალისათვის, რადგან ასე ამბობს თქო უფალი ისრაელის ღმერთი. დარისხებული ქავ შენ შორის, ისრაელო. ვერ გაუმკლავდები მტერს, თუ არ მოიშორებ დარისხებულს. თითო-თითო შტომოდექით ხვალდილით. რომელ შტოსაც დაიჭერს უფალი, თითო-თითო საგვარეულო მოდგეს მისგან. რომელ საგვარეულოსაც დაიჭერს უფალი, თითო-თითო სახლი მოდგეს მისგან. რომელ სახსაც დაიჭერს უფალი, თითო-თითო კაცი მოდგეს მისგან. ვინც დაჭერილი იქნება დარისხებულის წაღებაში, ცეცხლს უნდა მიეცეს იგი მთელი თავისი საბადებლითურთ, რადგან დაარღვია უფლის აღთქმა და უწმიდურება ჩაიდინა ისრაელში. ადგა იესო დილა ადრიანა და გამოაყვანინა ისრაელიდან თითო-თითო შტო. დაჭერილი იქნა იუდა შტო. მოაყვანინა იუდა შტო და დაჭერილი იქნა ზარახის საგვარეულო. მოაყვანინა ზარახის საგვარეულოდან თითო-თითო კაცი და დაჭერილი იქნა ზაბდი. მოაყვანინა თითო-თითო კაცი მისი სახლიდან და დაჭერილი იქნა ყაქანი, ძე ქარმისა, ძისა ზაბდისა, ძისა ზარახისა იუდა შტოდან. უთხრა იესომ ყაქანს: შვილო, პატივი მიაგე დღეს უფალს, ისრაელის ღმერთს და აღსარება უთხარი. გამიცხადე რა გააკეთე, ნუ დამიმალა. იგო ყაქანმა იესოს და უთხრა: ნამდვილად შევცოდე უფალს ისრაელის ღმერთს, ასე და ასე გავაკეთეო. დავინახე ნადავლში ერთი მშვენიერი შინყარული წამოსასხამი, 100 შეკელი ვერცხლი და 50 შეკელიანი ოქროს ზოდი. დავხარბდი და ავიღე. აჰა, მიწაში მაქვს დაფლული კარვი შუაგულში, ვერცხლი ამის ქვეშ. გაგზავნა იესომ კაცები და მათაც ისწრაფეს კარვისკენ. აჰა, ნახეს კარავში დაფლული, მის ქვეშ იყო ვერცხლი. წამოიღეს კარვიდან და მოუტანეს იესოს და მთელს ისრაელობას და დაყარეს უფლის წინ. გამოიყვანა იესომ ყაქან ზარახისძე ვერცხლით, წამოსასხამითა და ოქროს ზოდითურთ. გამოიყვანა მისი ვაჟები და ქალიშვილები, ხარები, სახედრები, ცხვრები, მისი კარავი, მთელი მისი საბადებელი და მთელი ისრაელის თანხლები წაიყვანა ყაქობის ველზე. თქვა იესომ: რა კი უბედურებას შეგვყარე, დღესვე უბედურება დაგატეხოს უფალმა და ქვით ჩაქოლა იგი მთელმა ისრაელმა. ცეცხლი წაუკიდეს ყველას და ზედ ქვები დაახვავეს. აღმართეს ზედ ქვების დიდი გროვა, რომელიც დღემდეა შემორჩენილი. დაცხრა უფლის რისხვა. ამიტომ ეწოდება დღემდე ამ ადგილს ყაქორის ველი, რისხვის ველი.